მთლიანად ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ უსამძიმრებ, რა თქმა უნდა, თაობულთა ოჯახებს. თითოეული ჩვენგანისთვის ეს ხო უდიდესი ტრაგედია და რასთავარია ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მომავალში წინასწარ იყოს ყველაფერი გაკეთებული იმისათვის, რომ თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის ტრაგედიები. ამ მიმართულებით კონკრეტულად პლენარული პროცესების კუთხით სამუშაოები ჩატარდა შვეიცარიულ კომპანიასთან ერთად და არის წინასწარი კვლევის შედეგები. სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ მომავალში თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის საფრთხეები. ეს ხო უდიდესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაღუპულთა ოჯახებისთვის კიდევ ერთხელ გამოთქვამს სამწივარს მათ მიმართ. ეს ტრაგედია მალევე მოყვა პოლიტიკური სპეკულაციები, ფაქტობრივად მსხვერპლიც არ იყო, ჯერ დათვლილი ხო? რას უკავშირებთ ამ ყველაფერს? დეზინფორმაციაც ვრცელდებოდა. სამწუხაროა ჩვენ მაშინ დავთვალეთ, იყო მთელი კასკადი წყვილების, რაც გავრცელდა, სრული აბსურდი, რაზეც საუბრობდნენ მაშინ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები. არის უბრალოდ რაღაც საკითხები, რასთან დაკავშირებითაც არ შეიძლება პოლიტიკური სპეკულაციების გამრცობა, თუმცა აქაც კი სხვანაირად წარმართეს ჩვენმა ოპონენტებმა ეს ყველაფერი, რაც ძალიან სამწუხაროა, ძალიან დასანანია. მაშინ თქვენ იცით, რომ მთელი სახელმწიფო აპარატი იყო მობილიზებული იმისათვის, რომ წარმატებით განხორციელებული იყო სამძებრო სამუშაოები, სამაშველო სამსახური იყო თავიდან ბოლომდე ჩართული იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო მთლიანად მობილიზებული, ჩართული იყო სხვადასხვა უწყება და ამაზე იყო, რა თქმა უნდა, კონცენტრირებული მთელი სახელმწიფო, თითოეული სახელმწიფო უწყება. ასეთ დროს პარალელურ რეჟიმში ჩვენ გვესმოდა სხვადასხვა ტიპის სპეკულაციები. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის უბრალოდ დასანანი და ეს არის ის მაგალითი, რასაც ვიღაცებმა რაღაცები უნდა ისწავლონ. მიხეილ სააკაშვილის განცხადებებზე კითხავთ, საკუთარი ავატარი დაანონსა, შემდეგ ილია ჭავჭავაძის შეადარა თავი, ოდისეაზე გააკეთა პარალელები. ისმის კითხვები ხომ არ საჭიროებს დამატებით სამედიცინო შემოწმებას, რასთან გვაქვს საქმე, რაც შეგვიძლია პრობლემა. ნამდვილად არ არის ეს ჯანსაღი მდგომარეობა და კიდევ უფრო მეტად დავლეს თითქოს ეს ადამიანი იმას, რომ თავის დროზე 9 წლის განმავლობაში არაჯანსაღ ადამიანს ეყრა ამ ქვეყნის სადავეები და მე მინდა ყველა შევახსენო, რომ ეს ადამიანი, ასეთი არაჯანსაღი ადამიანი ჩვენ გარედან დაგვისვეს საქართველოს პრეზიდენტად, ხელისუფლების ლიდერად, რაზეც საზოგადოებამ უნდა კიდევ ერთხელ გააკეთოს საზოგადოებას ისედაც არ უჭერს საზოგადოების გაკეთება, იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა იმართებოდეს ქვეყანა, საზოგადოება ძალიან კარგად იცის ის, რომ არავითარ შემთხვევაში აგენტურა არ უნდა მართავდეს ჩვენს ქვეყანას. და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ 9 წლის მანძილზე ჩვენ გარედან დაგვისვეს პრეზიდენტად ადამიანი, რომელსაც აქვს ასეთი არაჯანსაღი მდგომარეობა და მისი ეს ბოლოდროინდელი განცხადებები ამ ყველაფერს უბრალოდ კიდევ ერთხელ შევახსენებს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ მოძრაობაში ყრილობის ჩატარებამდე საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, თუ გავითვალისწინებთ, რომ თავად პარტიაში ებრძვიან ერთმანეთს, ერთის მხრივ თინაბო კუჩავა დანაშაულებს არალეგიტიმური საბჭოს ყრილობაზე, ასევე მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ მის გარშემო უნდა გაერთიანდეს ოპოზიცია. რას მითხრათ? ჩვენთვის არის ნაკლებად საინტერესო, ეს არის პარტია, რომელიც ამ დასუსტებულ ოპოზიციაშიც კი მეორე ადგილზე გავიდა. არავითარი შანსი არ აქვს მათ სამომავლოდ. არის შიდა დაპირისპირებები, რაც არის საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ოპოზიციის სისუსტის გამოვლინება. უკვე პარტიის შიგნითაც კი აქვს დაპირისპირებები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიანიშნებს მათ სისუსტეზე და მნიშვნელოვანი ასე გაგრძელდეს პროცესები, ასეთი პოლიტიკური ძალების ადგილი ჩვენს პოლიტიკურ სისტემაში, ჯანსაღ დემოკრატიულ პოლიტიკურ სისტემაში ნამდვილად არ არის. კოლექტიური ნაცმოძრაობა არ უნდა იყოს პოლიტიკური სისტემის ნაწილი, წინააღმდეგ შემთხვევაში პოლიტიკური სისტემა ჯანსაღი ფორმით უბრალოდ ვერ განვითარდება. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ვანო ზარდიაშვილი მოხსნილია თანამდებობიდან. დაგვიდასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას და თუ ასეა, რა არის ამის მიზეზი? მე ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, მიიღება გადაწყვეტილება უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროში. ერთ-ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ვანო ზარდიაშვილის ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, უამრავი თანხა დაიზოგა მისი ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში, ძალიან ბევრი პროექტის ოპტიმიზაცია მოხდა, რის საფუძველზეც სახელმწიფო ეკონომიურად ახორციელებდა შესაბამის პროექტებს. შესაბამისად, მე მხოლოდ ადებით შემიძლია თქვა ვანო ზარდიაშვილთან დაკავშირებით, მისი საქმიანობა მთლიან პერიოდის განმავლობაში იყო წარმატებული. დანარჩენი მისი გადასაწყვეტია, ეკონომიკის სამინისტროში მიიღება ეს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა, ამაში მე არ ჩავარებ. საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა, რომელიც ხელოვანებისგან აკეთებდა
და მათი პოზიციით საჯარო სივრცეში სიწმინდის შეურაცხყოფა უნდა იყოს დაჯავი აღნიშნულ დაკავშირებით მმართველი გუნდის პოზიცია როგორ და რა საკანონმდებლო ცვლილებები იგეგმება ამ კუთხით და პრევენციის თუ რა მოლოდინები გაქვთ რა პრევენცია შეიძლება გამოიწვიოს ამან პროცესებზე. ჩვენ ამ კანონპროექტზე როგორც ჯერ არ გვიმშელია ერთადერთი რამ შემიძლია გითხრათ რომ ნამდვილად არის რეაგირება საჭირო კოორდინირებულ შეტევაზე ჩვენი ეროვნული იდენტობის წინააღმდეგ. მათ შორის თქვენ იცით რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ არ დავუშვათ ხელოვნურად სიძულვილის სავსმოხვევა ჩვენი საზოგადოებისთვის და ამისათვის იქნა მიღებული შესაბამისი კანონები და თქვენ იცით რომ ესეც კი გააპროტესტეს. ან კანონი რომელიც ემსახურება სიძულვილის თავიდან არიდება ჩვენი საზოგადოებისთვის ესეც კი ღიად გააპროტესტეს, აქაც კი არ მოერიდნენ ღიად იმის თქმას, რომ სიძულვილს ისინი თესავენ, ის გააპროტესტა ამ კანონის მიღება, სწორედ ისინი ქვეყნის გარედან და ქვეყნის შიგნიდან ხელოვნურად თესავენ სიძულვილს და აგრესიას ჩვენს საზოგადოებაში. რაც შეეხება კონკრეტულად წმინდანების შეურაცხყოფას, საზოგადოებრივ მოღვაწეების შეურაცხყოფას, ჩვენი დიდი მეფეების შეურაცხყოფას, ესეც არის ჩვეულებრივი დაკვეთილი, კოორდინირებული ქმედებათა ჯაჭვი. ესენი არ არიან უბრალოდ მაგალითად უნიჭო ადამიანები, ხო? ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ასრულებენ კონკრეტულ დაკვეთას და მათი დაკვეთის არსი არის მარტივი. მათ უნდა სცადონ ჩვენი ეროვნული იდენტობის რაღაცნაირად შესუსტება და ამისათვის აკეთებენ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ დაუპირისპირდეთ ასეთ პროცესებს, თუ იქნება ამისათვის საჭირო კანონის მიღება, რა თქმა უნდა, ამაზე შეგვიძლია მშელობა. ასევე უნდა გითხოთ ამავე თემაზე ჩაგეკითხებით ამერიკასთან ურთიერთობის გადატვირთვაზე ისაუბრეთ თქვენ და მოინტერესებს როგორ შეიძლება ამერიკასთან ურთიერთობების გადატვირთვა განსაკუთრებით ახალი ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ფონზე თუ გავითვალისწინებთ იმასაც რომ თავად ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სიძულვილის ენის წინააღმდეგ კამპანიას არ მიიჩნევს პროსტორად ხელისუფლების წამოწყებულ კამპანიას მიიჩნევს არადემოკრატიულად. პირველ რიგში რაც შეეხება საელჩოს განცხადებას, ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია, ღია შემიძლია ყველაფერი ვთქვა. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ამერიკის საელჩო წინა ადმინისტრაციის პირობებში იყო ერთ-ერთი მთავარი, ვინც საქართველოში ცდილობდა ხელოვნურად სიძულვილის გაღვივებას, სისრულის ტირაჟირებას და ეს პროცესები იყო სამწუხაროდ კოორდინირებული. აქედან გამომდინარე კი დაახლოებით ვეთქვი, რომ საელჩოს ეს განცხადება არის ჩვენთვის გაუგებარი, თუმცა მათი საქმეა. ჩვენ და გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ არ დაუშვათ ქართულ საზოგადოებაში სიძულვილის გავრცელება. რაც შეეხება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს, ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში და კვლავაც მინარჩუნებთ ოპტიმიზმს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ჩვენი სურვილია აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა და მოთმინებით ავალოდებით ამერიკული მხარის შემოქმედებელ პოზიციას. ელექტრონული პორტალზე გალათა გოჯიძე კითხვა ცნობილი გახდა, რომ დამატებით არასასubsidiო პროდუქტები დაემატა, რას ნიშნავს ეს მომხმარებლისთვის? რამდენად მნიშვნელოვანია და მოლოდინებით რომ გითხრათ, შესაძლოა თუ რა გაიზარდოს სუპერმარკეტების ეგრევე პროდუქტების სია. ეს პორტალი საზოგადოებას აძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად დაბალ ფასებში შეიძინოს პროდუქტები, შესაბამისად ეს არის ძალიან საინტერესო ინოვაციური ასე ვთქვათ შეთავაზება პროექტი და მნიშვნელოვანია რომ ფართოვდება შესაბამისი პროდუქტების ჩამონათვალი, რაც საზოგადოებას მიცემს იმის საშუალებას, ჩვენს მოქალაქეებს მიცემს იმის საშუალებას, რომ მათთვის სასურველი კალათი შეიძინონ ყველაზე უფრო იაფად. რა თქმა უნდა, მიმართულებით მომავალშიც უნდა გაგრძელდეს საქმე. პროკურატურის ბოლო ინფორმაციაზე გითხავთ, წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე ბიზნესმენ ბესარიონ ხარზიანის წამებისა და ქონების გამოძალვის ფაქტზე სასამართლომ გიორგი უდესიანი და ალექსანდრე მუხაძე დამნაშავეცნო საბოლოოდ დადგა გადაწყვეტილება და განაჩენი ამ საქმეზე თქვენი შეფასება რომ გააკეთოთ როგორ? ეს საქმე კიდევ ერთხელ შევახსენებს იმას, რომ როგორი სისხლიანი იყო პირდაპირ გაგებით წინა რეჟიმი, ნაცმოძრაობის რეჟიმი და ხარზიანის საქმე არის ამის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი, დაწყებული იქიდან თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, შემდეგ პატიმრობის დროს რა ხდებოდა და შემდეგ ამ ყველაფრის გაგრძელება და ამ ყველაფერში იყვნენ ჩართული მაშინდელი რეჟიმის მაღალჩინოსნები, რაც კიდევ ერთხელ დაადასტურა გამოძიება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს საქმე კიდევ ერთხელ შეგვახსენებს იმას, თუ როგორი სისხლიანი იყო პირდაპირ გაგებით ნაცმოძრაობის რეჟიმი. მადლობა.